მადეირაზე სტექიური უბედურების გამო დაღუპულთა რიცხვმა 42-ს მიაღწია. ოფიციალური პირების განცხადებით ეს რიცხვი შესაძლოა მკვეთრად გაიზარდოს. მაშველების თქმით, კუნძულზე ჯერ კიდევ უამრავი ადგილია შეუმოწმებელი. Madeiras დასახმარებლად კუნძულზე უკვე იმყოფებიან ექიმებისა და მაშველების ასობით ბრიგადები. აქვე მუშაობენ კინოლოგები, რომლებიც ნანგრევებში დაღუპულთა ცხედრებს ეძებენ. წინასწარი მონაცემებით დაკარგულთა სიებში 10-ით ადამიანი ითვლება, თუმცა სტიქიით დაზარალებული ადამიანების ზუსტი რაოდენობა ამ დრომდე უცნობია. პორტუგალიაში სამდღიანი ეროვნული გლოვა გამოცხადდა. სტიქიური უბედურება მადეირაზე გადაუღებელი წვიმების გამო მოხდა, რომელსაც თან ქარიშხალი ახლდა. კუნძულზე, რომლის შემოსავლის ძირითად წყაროს ტურიზმი შეადგენს, დანგრეულია გზები, მოშლილია სატელეფონო კავშირი, არ მუშაობს აეროპორტი.